GDSM-ის გენერალური სპონსორია, ჯავრიშვილის კლინიკა, ოფთალმიჯი. ტელეფონი 2 133 133. GDSM სპონსორია, ქირურგის ეროულული ცენტრის პირთული მედიცინის დეპარტამენტი, ციფრული petkat.de. თქვენ შეგიძლიათ უмცირესი ზომის სიმსივნის აღმოჩენად შეზღუდველია. დიგომი, ჩაჩავას 7, 577 119 119. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ვინც ახლა შემოგვიერთა, მინდა გითხრათ, რომ დღეს ორშაბათია და ჩვენი სამედიცინო გადაცემა კვლავ ეთერშია. დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი გვყავს და როგორც წინა ჩარტვის დროს მოგახსენეთ, ყვა სახის დაზიანებებზე უნდა ვისაუბროთ. ჩვენი სტუმარია ინგორი ყვა საუნივერსიტეტო კლინიკის ყვა სახის ქირურგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი პროფესორი გიორგი ლაგვილავა. გიორგი, მოგესალმებით დიდი პატივით. მადლობას გიხდით, რომ გამოнахე დრო და მოხვედი ჩვენთან სტუმრად და ვინც და შემოგვერთა, ვეთყვირო ზოყადა ტყბასახე, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენი ხეულის და რომელიც მონაწილეობს მეტყელებაში, რომელიც მონაწილეობს ღეჭვაში, სუნთქვაში და შესაძავისად ნებისმიერი სახის დაზიანება, რაც შესაძლებელია ყბასახის მიდამოში და ზოყადა თავ თავის არეში განვითარდეს ძალიან თუდათა ისახოს ჩვენ ჯამთელობაზე. გიორგი, სანამ ჩემს კითხვებს დაგისვამთ, პირდაპირ საქმეზე გადავალ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ცოტა შეშ то ли трогვა აქვს მითხა ორივე სიტყვით ჩვენს ხელს გააუნუმაროთ საერთოდ ზოგადად რა არის ყაბсахის ქირურგია მადლობა მოწვევისთვის ცოტა ახლოს ისაუბრეთ უკვე ბატონო მადლობა მოწვევისთვის ყაბсахის ქირურგია არის ქირურგის ნაწილი რომელიც მოიცავს კვილების, პირიზღურს ორგანოების დია ისრის, სახის ბილიქსოვილების, ასევე სახის ჩონჩხის დაავადებების ქირურგიულ კურნალობას და და აქვე მინდა აღვნიშნო რომ ქირურგიული სტომატოლოგია საერთოდ ზოგადადი ყოფა ორ ნაწილად ეს არის амბულატორიული ქირურგია და ეს არის ყვასახის ქირურგია амბულატორიულ ქირურგიაში შედის ისეთი маниპულაციები რომელიცაც პაციენტს შეუძლია маниპულაციის ჩატარების შემდეგ რა თქმა უნდა ადგეს და თვითონ ბოლს თავიდეს სახ და სტაციონარული თავიდეს სახში რაც შეეხება სტაციონარს, სტაციონარული, სტაციონარში არის კეთდება რთული და ხანგრძლივი ოპერაციები, იკეთება დაقოვნება პაციენტების 2, 3, 4 დღე და შესაძავამისად რამდენიც საჭირო ამათუიმ დაავადების კურნალობისთვის. ეხლა დაიწყოთ მინდა რომ მოსახლეობას გაუმარტო ეს რა არის ეს ამბულატორია. დიახ, ამბულატორიაში ხდება მარტივად რო თქვა დაჭყებული კბილის ექსტრაქციიდან, დამთავრებული იმპლანტაციიდან, კბილის იმპლანტაციიდან. თერაპია საინტერესოა და ამაზე ჩვენ აუცილებლად შევაჩერებთ. მეც აღკითხונה და გისვათ, დიახ. და რაც შეიძლება, რაც შეიძლება სტაციონარს იქ კეთდება აა სახის მიდამოში ყველა სირთულის ოპერაციები, როგორც გასტრაფო, ასევე გეგმიური ოპერაციები. გასტრაფო ოპერაციები არის ტრავმები, მოტეხილობები, აფსესები, ფლეგმონები, ჭრილობები რაც შეეხება გეგმ მიუროპერაციებს, გეგმ მიუროპერაციებს ჩვენ ვაკეთებთ მოგეხსენებათ ჩვენ საუნივერსიტეტო კლინიკაში არის მულტიპროფილური ჩვენი საუნივერსიტეტო კლინიკა და ეს ძალიან კარგია და ძალიან დიდ პირადად ჩავთის თანადირქშე თავიში გადავჩენელი ხართ ხო ბატონო გიორგი დიდი მადლობა ამისთვის. სულ გგზავნით ხოლმე პაციენტებს და ერთად ვაკეთებთ ჩვენ პაციენტებს და დიაგნოსტიკო ბიოფსიებს სტადიო გნისტო ბიოფსიებს კი ბატონო ბიოფსიებს და ასევე ჩვენ კლინიკაში დაურენგეთ 2018 წლიდან ოდესაც შერწყული ტრავმებია სახის და ნეიროქირურგიული ტრავმები და უკეგ მეც რომ ერთობლივად ვაკეთებთ ხოლმე ოპერაციას. ადრე იყო ტენდენციები, ოდესაც ჯერ ნეიროქირურგიები, ქირურგია აკეთებდა, უი რა დროს სახი არის ა ა აბჯერ გადაჭეს გადაჭენაზე ლაპარაკი ჯერ გადაჭეს უისახე მეરે გავაკეთოთ ჩვენ 2018 წლიდან ეს ახალი ასე ვთქვათ არ ვიცი გაიდლაინი დავარქვა არ ვიცი ახალი მეთოდი დავარქვა ვცდილობთ რომ ერთობლივად გავაკეთოთ ოპერაცია რა თქმა უნდა ნეიროქირურგებთან ერთად ეს არის პაციენტისთვის ძალიან დიდი კომფორტი. ძალიან დიდი კომფორტი ეს ერთი, მეორე არის ინფექციებთან ბზოლის ძალიან დიდი კომფორტი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, სახის შუა და ზედა ზონები, როდესაც დაზიანებულია, იქ თავის ტუში მაღალი მაღალი რისკი აქვს ინფექციის მოხვედრის. დიახ, ინფექციის მოხვედრის და ვცდილობთ რომ ერთად გავაკეთოთ ეს ოპერაციები და არის გამოჯანმრთელების ასე ვთქვათ მაღალი პროცენტი არის. აი ესეთი ის გვაქვს ტაქტიკა ჩვენ აასე ვთქვა თაღებული ამ შერცმული ტრავმების მმართ. რაც შეეხება რაც შეეხება გეგმიურ ოპერაციებს, ჩვენ ამ გეგმიურ ოპერაციებს ყველა სახის ოპერაციებს ვაკეთებთ თითქმის, ეს იქნება სანერцоვე ჯირკვლებზე ოპერაციები, ადენომები, ეს იქნება სახეზე პლასტიკური ოპერაციები, როგორს ბილიქსოვილების, სხვა thứორის, აა ვაკეთებთ, არ ვიცი ხო, თქვენ კი იცით, როგორს ვაკეთებთ, მაგრამ საზოგადოების გაдоებაში რაღაცა. ძალიან საინტერესო იქნება, რომ მოვაწოდოთ ეს ინფორმაცია. კი, მოვაწოდოთ ეს ინფორმაცია. ახალი ამერიკული და გერმანული მეთოდებით სარგებლობთ და ხელძღონელობთ ამ ოპერაციებს. ეს არ ეხება მხოლოდ და მხოლოდ გადაუდებელ უргენტულ შემთხვევებს და გეგმიურ ქირურგიულ ჩარევებსაც. კი, მე აუცილებლად მინდა რომ ზუსტად დავაზუსტოთ განსაკუთრებით გეგმიურ ოპერაციები რას მოიცავს ყბასახის ქირურგიის, იმიტომ რომ ჩვენ ხონდა რამოდენიმე გადაცემა რომდესაც კონსერვატული თერაპიით არაქირურგიული გზით მთელი რიგი მაგალითად სასახსრე ჩანთების დაზიანება, артრიტები, артროზები ხონდა რომ ქირურგიული ჩარევა არ არის პრიორიტეტი ამ დროს. ჩვენ ახავსაუბრობთ იმ გადაუდებელ და გეგმიურ ქირურგიაზე, რომლის გარეშეც შეუძლებელი იქნება პაციენტის გაჯამრთელება. აი, ხო არის მთელი რიგი შემთხვევები, ოდესაც პოსტრამა დაი, მაგალითად ავარია, რაღაცით ვარდნა, რაღაც ფიზიკური დაპირისპირება და ასე შემდეგ. ასეთ შემთხვევაში ხვდება პაციენტი პაციენტი საავადმყოფოში სადაც შესაძლებელია იყოს რამოდენიმე სახის კომპ კომბინირებული ტრამა. არა მხოლოდ ნეიროქირურგიული, თავში ტრამატოლოგია მოტეხილია, რომელიც მეკიდურია. ეს თქვენი ჩარტულობა ამ საკითხში ზუსტად ისეთია სხვაქირურგებთან მიმართებაში, როგორც ნეიროქირურგიული ჩარევების დროს, როგორც მოტივი. ზუსტად იგივეა. უצდილობთ, რომ шерцკულათ თანამშრომლოთ და რაც შეიძლება მალე გაუწიოთ ავანტყობს დახმარება. აი სანამ გეგმეთ ქირურგიას ე გადავალთ თქვენ იმპლანტებთან დაკავშირებით ბრძანეთ რა სახის იმპლანტებს იყენებთ ამ დროს რადოს ხდება ხოლმე გარდაუვალია უצილებობა ამის კი ბატონო ესე იგი амბულატორიაში დაუბრუნდეთ ისევ როგორც გითხარით амბულატორიულ მომსახურებას თუმცა გადაუდებელი ქირურგიის დროსაც აი ეგ კი გადაუდებელი ქირურგიისაც ხდება ოდესაც დიდი მოტეხილობებია სტაციონარული მაგრამ იქ უკვე დიდი ყვის იმპლანტები და ასე შემდეგ გჭirdება ამას უსაუბრობ амბულატორიაში ოდესაც დენტალური იმპლანტაცია კეთდება. ანუ დენტალური იმპლანტაცია არის ადენტეის, ადენტეი არის ჩვენ მომსახლეობან კარგი თროგაიგოს უკבילობის, უალტერნატივო მეთოდი. თითქმის ყველაზე კარგი მეთოდია. ანუ ადამიანები რომლებსაც არ აქვთ ან ხედაყვაზე ან ზედაყვაზე შესაძლებელია რა შექმნა ხელოვნური იმპლანტი, შეიძლება რომ ზედაყვაში ასევე ხედაყვაში. დიახ. ხрахნია ჩოულებრივი. ჩაენერგება, იგი ხდება შეხორცება. 4 თვით განმავლობაში შეუძლია პაციენტს გაიკეთოს კბილები, ეს იქნება მეტალოкераმიკა, ცირკონი. ანუ თქვენ აკეთებთ ბაზას, რომელ ბაზაზე და ჩემდენში დაშენდება კბილი, დაშენდება. დიახ. კი ბატონო, და უკვე დღევანდელ ასე თქვა, ქირურგიაში, დღევანდელ სტომატოლოგიაში, როგორ ძველად იყო ეს მოსახსნელო პროთეზებს, თითქმის აღარ агаრ ხმარობენ და აгаრ იყენება იმდენად განვითარდა ეს იმპლანტაცია და თითქმის აгаრ იხმარება ეს გეგმეური სტომატო სიმართლე გითხრათ ხალხში ყბასახის ქირურგია და სტომატოლოგია ეს არის ორი ერთმანეთისგან გამიჯნული დარგი. ძალიან უჭირთ ხომ ამის გაგება რომ არასტომატოლოგიური პროცედურათ რატო ითვლება და უშოთ რომელიმე ყბის ძვალზე მუშაობის შესრულება. იმიტომ რომ არტე თავიდან მექს რომ ორნაწილად იყოსა ეს არის амბულატორია და სტაციონარი. დიახ ერტმანეთისგან დაშორება ამ ორი дисциპლინის შეუძლებელია. არ არ დაშორდება ეს ორი дисциპლინა ერტმანეთს. რა თქმა უნდა, რათა რომ უნდა იყოს ეს ეკიმიის მე ვიცი რომ ზუსტად ევროპაში ყვასახის ქირურგი რო გამოხვიდეთ უნდა დაამთავროთ მედიცინის ფაკულტეტის და სტომატოლოგიურის აა და რამდენი შე მოსიცილი ისიც რომ გამოხვიდეთ პასახისკენ. ამიტომ ეს ორი ერთმანეთისგან ვერ ასოდეს ვერ გაიმიჯნება, გაიმიჯნება. ა ტრავებში ყველაზე მეტად რა არის გავცვლებული რომელი ძლებისათახელა? ტრავებში ყველაზე მეტად გამოგავცვლებული არის წარზიდული ნაწილები, წხვირი, ნიკაპი, ქვედა ყვა, ყრიმალები. ესენი არის ყველაზე ხშირად ავარიები და ცხვირის ძლების ჩასორებაც ამ შემთხვევაში თქვენს წილად მოდის ხოლმე ეს პრობლემა ხო? კი და რაც შეეხება ამ მოტეხილობებს, ესეც უნდა ჩქარა გაკეთდეს. მით უმეტეს ცხვირის ძლები და ყვრიმალის ძლები, ერთი კვირის მეરે უკვე შეხორცებულია. ამიტომაც ხალხელახლა მისი დამოჩავება თუკი დაგვია და პაციენტი ან რაღაცის დროს ვერ გაიგო რომ ოტეხილიან გვიან მოვიდა, მე როუკვე ორმაგი, ასე ვთქვა, ჯაფა უწევს, როგორც ექიმს ასევე პაციენტს. ამიტომ ჯობია რომ დროზე გასწორდეს და ჩასწორდეს 24 საათში. და ყველა ყვა იქნება, ყრიმალი იქნება, ზედა ყვა. თუ წვიმისული იქნება. Рави даიცეთ კითხოთ, აუცილებლად გაუჩნდება ჩვენს ანალცეს კითხვა. ძალიან ხშირად უჭირთ ხოლმე პაციენტებს მისვლა ექიმთან. რომელიმე კბილის დაზიანებისგან გამოხდი თასით მენენ ამ ხელს თვითნებურად იღებენ ანტიბიოტიკებს ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე არც თუ ისე ისიუათად მომისმენია ჩვენი პაციენტებისგან რომ რაღაც სიმართლის მარცვალი ამაში დევს ალბათ. რომ არ მივედი იმით რომ მაინც ქვედა ყვა იყოს და ზედა ყვაზე არ მქონდა ანუ ის ასოციაცია რომ შესაძლებელია ზედა ყბის დაზიანება გაიხსნას იქაიმ კონკრეტულში არსებობს. რამდენიც ხშირად მოდიან ასეთი პაციენტები დაზიანებული უკვე მ შემაवली პრობლემები და კიდე უნდა გითხოთ აუცილებლად, როდესაც ხდება რომელიმე კბილის დაბჟენვა და შესაძლებელია რომ ამ დაბჟენის დროს გაიხსნას თითონ ჰაიმორის ღრუ. კი. ესე იგი, მოდიან ეგეთი პაციენტები, რა თქმა უნდა, არის ზედა ყვავზე, რა თქმა უნდა, და არგან გახსნაზე მითხარით, ექსტრაქციის დროს ზოგჯერ იხსნება ხოლმე ჰაიმორის ღრუ. да, роდესაც хаймори згру გამოიხსნება, раткмаунда ეს არც ექიმის და არც პაციენტის ბრალია. ეს ესეთია, ასის კბილი დაბალი დგომით არის хаймори згру და როდესაც ჩატარდება екстракცია, იხსნება хаймори згру. хаймори згру აუცილებლად უნდა დაიხუროს, თუ დაინფიცირებული არ არის. თუ იქ პროცესი არ არის. თუ არ დახურეთ ძროზე, раткмаунда პირი ზгруდან შევა ინფექცია, საჭმელი, ასე შემდეგ და 24 საათის მერე ის უკვე დაინფიცირებულია. ქო, гаიმორის გულში odontogenური ინფექცია, ანუ იკვილის გმი არ არის, წასული ინფექცია. ანუ მოვიდა უკვე პაციენტი, ძეთ, მაშინ ის არის აქ და უკვე ოპერაციული ჩარევა არის საჭირო, რომელიცაც гаიმოროტომია ეს ეწოდება. ა ჰაიმორტომია როცა ხდება ღრუს გამოწმენდა და დაინფიცირებული ღრუს დამუშავება და ასე ხوarctebovs პირიქით პრობლემები, როდესაც ჰაიმორის ღრუში არაა მე პრობლემა მაგალითად კისტები და ასე შემდეგ და გიცევს რო პირი ღრუდან შეხვიდე ამ კისტის ამოსაღება. კი, რა თქმა უნდა არის კისტები, ჰაიმორის ღრუს კისტები, ჩაზდილიკისტები, კვილიდან განვითარებული ო, კისტები და ამასაც სჭირდება აუცილებლად ოპერაციული ჩურდნალობა, ციステქტომია, ყველაზე კარგი. ციステქტომიაც არის, მაგრამ ციステქტომია აუცილებელია. აი, სწორეთ ამაზე მეკითხა კომბინირებულ ჩარევაზე, ოდესაც რამოდენიმე სახის ჩარევა, დაუშვათ კბილის ექსტრაქცია, ღრუს გასუფთავება, იმპლანტის ჩადგმა შესაძლებელია, ეს ყველაფერი ერთდროულად გაკეთდეს. ერთ დროულად, კი ბატონო, აი, ახლა არის ესეთი, ასე ვთქვათ, უფრო ახალი ფლათ არ არის, მაგრამ აუგმენტაცია ეწოდება, აუგმენტაცია არის, ესე იგი, უცხოური სიტყვა და ნიშნავს ძვლის გაზრდას, შევსებას, ამოსებას და, შესაძლოა, ალვეოლური მორჩის დეფექტები არის. ქუენ ესეთი პაციენტები ბევრი ყოს, აი მაგალითად, როდესაც ციステქტომია გაკეთდა დიდი ზომის ან აალვეოლური მორჩის როდან, ან მაგალითად, ალვეოლური მორჩისზე არის ტრამვა დეფექტი, ავარიების და ასე შემდეგ და დიდი დეფექტებია და ვერ ექცდება, თქვათ, ხელოვნური პროთეზები და კაბილები, ჩვენ ვაკეთებთ ამ ალვეოლური მორჩის აღდგენას, ამ ხელოვნური ძვლის გამოყენებით, შევსებას, ასე ვთქვათ. და შემდეგ 6-8 თვის შემდეგ, როდესაც უკვე გაძვალდება ეს ხელოვნური ძვალი, პაციენტს შეულებრივ შეუძლია გაიკეთოს როგორც ხიდი, ასევე იმპლანტი და დან სხვა ძვლისთან დარჩება ძვალი, რომელზეცაც შესაძლებელი იქნება შემდგომში მუშაობა რა განახორციელო. რამდენად შესაძლებელია, რომ ეს ხელოვნური ძვალი ვერ აიტანოს ადამიანმა? ნამდვილად შესაძლებელია, ვერ ვიტყვი რომ ხო ჩვენ ხო ექიმები ვართ და ვერ ვიტყვი რომ 100% იანია რა თქმა უნდა მაგრამ დღესდღეობით გამოსულია ისეთი დახვეწილი ხელოპლატიზაციის ხლება ეს ხელონური ძლები ეხლა არ მინდა უბრალოდ სახელი თქვა რაღაც ამაზე რამ ახლა ხო ეს გამომივა ისეთი დახვეწილი ძლები არსებობს რომელიც აი ძალიან მინიმალურ რისკამდე არო ის გამოაძევოს აი იმპლანტის შემთხვევაშიც არის ხოლმე პაციენტები გვისოვენ ესეთ კითხოს მაგალითად აი რო არ მიიღოს ორგანიზმმა ვაიმე, რო არ შემყამდენი წოლება, წყალში ჩამეყრება. დიახ, ცენდა რომ დასვერდეთ. წყალში ჩამეყრება ამდენი ნაცვალები და დღეს ისეთი იმპლანტებია გამოსული, ისეთი საფარი აქვს მას გაკეთებული, რომ ოსტეოინტეგრირება დიდია ძალიან სრულად. აი, ნუ რაღაც. ტიტანის იმპლანტებსაც ესაა ხელოვნ ზოლსაც და კი, კი, ტიტანის იმპლანტებია, ის ისე არის ზევიდან დაფერილი და დაფარული ისეთი ნიუთიერებით რო ოსტეოინტეგრაცია არის ძალიან მაღალ დონეზე. ნუ რაღაცა სასწაუბლი უნდა გააკეთო ახლა ქირურგმა რო მ არ შეხორცდეს 90 95% ეს არის შეხორცებადი. და როგორი წვიტავთ ხოლმე რა სახის დახმარება უნდა გაუწიოთ პაციენტს გამოიყეროთ ხელოვნური ძვალი თუ გამოიყენოთ იმპლანტი. კი მე კი მესმის რომ ეს შესაძლებელია მის დაზიანების ლოკალიზაციაზეა დამოკიდებული მაგრამ კლინიკური აი ზუსტად ამ ჩემთვის ძალიან დიდი კომფორტია თქვენ განყოლებასთან ერთად მუშაობა და მეგობრობა იმიტომ რომ ჩემი პაციენტების დიდ ნაწილს აქვს არამხოლოდ тамulinaklevat <trampoli> yeah, goaks yeah. khome sosedzhebelia ro ipo samtlevis onkologiyuri yeah, dazianeba yeah. yeah. ipo sikdaushat limfuri kvanzebis dazianeba ro shemdomshi ipos ragats garkveuli yeah. infiltratsia romelis ga khteba uamravis sva problemis mizezi magra moge khseneba chank khshirat goaks khome ფსიქილიスタზია ნება რომელიც ასოცირებულია გარკვეული მედიკამენტების ხანგრძლივად გამოყენებასთან, რომლის გარეშეც პრინციპში ძირითადად დაავადებას ველი და თალირიგი სიმფთილითა კიდევით ხომ მე თქვენ ამ პაციენტებს გარკვეულ დროს მაწოვიოთ რომ პერიოდში არ შეიძლება ყვიზალზე მუშაობა. აი თუ არსებობს ადამიანების კატეგორია, რომელთანაც კატეგორიულად არ შეიძლება დაუშვათ გამოყენო ტიტანი, ან კატეგორიულად არ გამოიყენო ხელოვნური ძვალი. ა კი, არსებს ეგეთი შემთხვევა, როდესაც მწვავე პროცესებია, აი მაგალითად, როდესაც პაციენტი არის ქიმიოთერapiაზე, ფსიქიურ თერაპიაზე. დიახ. აა, მაშინ არ გამოვა, როდესაც ულების კვეთრიოოსტეოპოროზია. დიახ. იმ შემთხვევაში არ გამოვა. პაციენტები ჩვენ gewunebian zogjero, აი მეონკოლოგიური დაავადება მქონდა. დიახ. მაგრამ რეალურად ახლა უკვე აღარაფერი აღარ აქვს. ეს შემთხვევაში შეიძლება თქოლმე პაციენტებს, რომ აი მconda რა ეხელონური სი როკი ფიქრობენა შეიძლება ეს გახდა ეს დაავადების პროვოცირების მიზეზი. მე მინდა გითხრა რომ არავითარ პროვოციებას არ იწევს, უბრალოდ ერთადერთი უკუჩვენება ის არის რომ რადგან ონკოლოგიას ხერხებით ქიმიოთერაპიას არიკეთებდეს იმ წუთში ძვლებისა სტეოპოროზი არ იყოს ხიურდას ხიუბებას და ასე შემდეგ. ანუ უშუალოდ პორალობის ხალ პორალობის პროცესში ნუ განსაკებია იქ თავის лейკოპენიებთან მეურადი ინფექციების რისკით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და კიდევ ერთი მითი უნდა დაგანგრევიოთ ჩვენი მსმენელისთვის აუცილებლად გაუჩდება ეს კითხვა რომ შეძლებს თუ არა რომ გაფრინდეს საზღварგეთ გაიაროს თუ არა ტიტუნის კინაში ესე ვთქვათ ისაიდან გაგახსენდათ მაგასაც ბევრჯერ მეკითხებია რაი მერე მივდივარ და ვაიმე ექო არ იყويرებს. კი გასასვლელიში რა ქვია იმას თავარმა სანამ არაფერს არ ყვირის да ад тელევიზიის კვლევების როგორცაу კომპიუტერული ტომოგრაფიებისა და მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფიისგან ყოველთვის გაკეთება არის შესაძლებელი ძალიან კარგი აიცით რა მაინტერესებს ეს პირადად ჩემთვის კითხვა აი დაუშვათ პაციენტი რომელსაც რაღაცა სხვა რამის და გამოგნებათ იგივე ტრამვის გამო აქვს ჩატარებული ეს იმპლანტაცია რომელმეს შესაძლებელია და დაჭირდა ერთმეთვე ყველა დაიფაროს, მაგრამ დაჭირდა რაიმე სახის ანსخيური თერაპია. თვითონ იმ მედამოში, მიმდებარე მედამოში რაიმე ოკუჩონებას წარმოადგენს. არაფერი, იმიტომ რომ ის არის ისეთი მასალისგან გაკეთებული, მხოლოდ ტიტანი არ არის. რა თქმა უნდა, სამედიცინო ტიტანია, ის არის სამედიცინო ტიტანი. და ისეთი რაღაცით არის ზევიდან დაფარული, რომ არავითარ პრობლემას არ წარმოადგენს. აი თუ ყოფილა ასეთი შემთხვევა, რომ ქირურგიული ჩარევის შემდეგ ხმამკითხებს გისმენთ როგორც ფსიქიანელი. დიახ. დაჭრივები ადამიანს იგივე კბილზე маниპულაცია, რომლის შემდეგაც დაჭრივები ამ შემდგომში გამოირის ღრუზე რაღაც გარკვეული ანთებითი პროცესების და ასე შემდეგ მრთვა და რამდენად შესაძლებელია, რომ ეს პრობლემა დაbrunდეს. აა ანუ დაბრუნდეს მორიციდივე თუ შეიძლება. აა გასაგებია. ესე იგი იმპლანტი არის წარმოვიდგინოთ ყბილის ფესვი. დიახ. თუ ის შეხორცდა თუ ის უკვე ინტეგრირდა იმას ნუ რაღაც გვერდზე მდებარე ქსოვილებისგან თუ ანთება და რაღაცა ისეთი გასწაული უკაცრავად ამ სიტყვებში არ დამემართა ის შეულებრივათ არის შეხორცებული და აღარ იმას ანთებით პროცეს არაფერს აღარ გამოიწווს. შეხორცდება მაგრამ არის რა თქმა უნდა პერიიმპლანტიტებს ეძახეთ იმპლანტის ანუ პერიიმპლანტეტი იმპლანტის გარშემო ანთებითი როდესაც უკვე არ ხორცდება არის ესეთი შემთხვევები ძალიან ნაკლებ პროცენტში მაგრამ არის რა თქმა უნდა არის კიდევ მინდა გითხოთ აი თავკისრის თირკოვანი პროცესები როდესაც არის ფლეგმონები და ასე შემდეგ თქვენ გქონდათ ერთი შემთხვევა, რომლითაც თქვენ არ ჩაერიეთ ქირურგიულად გარკვეული ხნის განმავლობაში, სათვალეთ რომ ჯერ ეს პროცესი რაღაც გარკვეულ წილად თუ დაყופיლიყო მართვადი და ახლოდა ამის შემდეგ ყופיლიყო იქ ქირურგიული ჩარევა. რა სახის გარტულება შეიძლება იყოს? გნებავთ იგივე ლიმფური კვანძის ბიოფსიის დროს თუკი ის არის დაუშვათ ჩირქოვანი პროცესით გამპირობებული და ასე შემდეგ. აი ბიოფსიებს შესაძს ვაკეთებთ ხოლმე, თქვენ მილიონი პაციენტი ყავს და ხშირად ვაკეთებ ко мне, как вы цитируете, да. э, то есть антибиотици процессовები თუ დაემთხოთ, აჭირკდა, ასე ვთქვათ. თუ არის იქ ფლეგмона და ეს დიაგნოზი არის ფლეგмона, ის აუცილებლად გასახსნელია. აუცილებლად გასახსნელია. თუ არის ახლა სეროზული რაღაც დასაწყისის სტადია და რაღაცა შეიძლება ანტიბიოტიკო თერაპია კუნოლოთ და შემდეგ ჩავერე შემოფარკი და შევდგავში ჩავერე. ფუ დიაგნოზი არის ფლეგმონა, ის აუცილებლად გასახსნელია. რაც არ უნდა იყოს ეს რაც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა დაوادება ქੁੰდეს გასახსნელი აუცილებელი. გერგი, როგორც ხდება ხოლმე, ზოგადად აი მომართვიანობა თქვენთან ტრამვული გასაგებია, მაგრამ აი ეს амბულატორიულად პაციენტები რა დაავადებებით უფრო ხშირად გაKITხავენ ხოლმე? амბულატორიაში პაციენტები გაკითხავენ ძალიან ბევრი ასე ვთქვა პათოლოგიებით. დაწቀვული. მოდით ისევ მარტივიდან დავიწყებ, კბილის რეტენციებს რო ეძახით, რომელიც ამოусვლელი კბილებია, დამთავრებელი სანეწყვჭირკვების კენჯოვანი დაავადებებით, აფსესებით, სანეწყვჭირკვების კენჯოვანი, პერიოსტი, პერიოსტიტით, ოსტეომიელიტით, აა სხვადასხვა ალვეולური მორჩის პათოლოგიებით, მოტეხილობა, артრიტი, артროზები. ო, артროზები საფეთქელქვედაყის სახსრის артროზები, სხვა thứორის ახალ გამოხსენ და საფეთკაკო და ყვის артროზებ ზე და კინეულ დისფუნქციებ ზე ეხა ვაკეთებთ ჩვენ პლაზმას ანუ სისხლს ავიღებთ ცენტრიფუგაში გამოვყოფთ პლაზმას და შეგყვავს საფეთკაკო და ყვის სახსარში და კარგ შედეგებს იძლევა ეს რა დაავადებების დროს ვბძანეთ? საფეთქა ქედა ყვის სახსრის патоლოგიებზ ეს არის артрозები. ეს როგორც საпохваულითიერება თუ ის როგორც სამკურნალო პრინციპი რა არის ამისი? სამკურნალო ძალიან კარგი შედეგებს იძლევა ეს плазма. მე საინტერესოა საერთოდ ზოგადად ეს प्लाზმის შეყვანა ბევრი რამისთვის დამეცაлке გადაცემის გაკეთება შეიძლება. როგორ ახთენთ ხოლმე ძირითადად სადიagnostikot რა მეთოდებს იყენებთ ხოლმე? ირითადა დიაგნოსტიკისთვის გამოიყენება კლინიკური, რენტგენოლოგიური, მონაცემების საფუძველზე. ნუ რენტგენში გულისხმობ რა თქმა უნდა კომპიუტერ ტომოგრაფიას, მაგნიტურ რეზონანსულს და კლინიკური მონაცემების საფუძველზე. აი ეს ანორამა გადაღებული ექიმო ეს. კი, ეს არის ესე იგი ჩვენი სტომატოლოგიური პანორამა, რომელიც ანუ 3D-ეკვლევა, იგივე პატარა შემწირებული კათია, რომელიც ძალიან კარგად აჩვენებს კბილებს. ა ზედაყვას, ქვედაყვას, აიმორიზღრუს და საფეთქის ქვედაყვის სახსრისთლიანად აი ამ სახის ქვედა და ზედაყვების თავისკბილებიანად პათოლოგიას ძალიან კარგად აჩვენებს. კეთდები ხარ ბრძანეთ კედა როცა უსაუბრდით აი შეიძლება რომ სტომატოლოგიური მანიპულაციის დროს ყბილის ამოღების შემდეგ გაიხსნას ღრუში ხო ეს შესაძიც არის დაბალი რაფსი მოვა ღრუში თუ შეიძლება რომ თვითონ ზვლის ისეთი დაზიანება იყოს რომელზედაც შეუძლებელი იყოს განსაკუთრებული მუშაობა აი იგივე ყბილის დაბჟენა და ასე შემდეგ კი, რა თქმა უნდა შეიძლება, როდესაც არიბჟინება კბილი, რაც არ უნდა, ასე ვთქვათ, მაღალი დონის თერაპევტ-стоматологиი იყოს, არის ისეთი პროცესები, როდესაც ის კბილი არიბჟინება. ვერანაირ არ არის ამოსაღები. არის კისტა, გრანულომები დიდი ფესვზე, ვინც გარკვეული ეხლა ბიფურკაციაში პროცესები ფესვზე და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ, აუცილებლად ამოსაღებია. მაგრამ اول تصريحები როგორც თერაპევტები ასევე ვისო ცდილობთ რომ რაც შეიძლება ადამიან შეუნარჩუნოთ თავის კბილი. ნუბნებივი თავის კბილს ვერანაირი იმპლანტი ვერანაირი ვერასდროს ვერ შეცვლის. შესაბამისად მაქსიმალურად კეთდება ისეთი ქირურგიული ჩარევები, რომლითაც რაც მაქსიმალურად ვცდილობთ ჩვეულებრივ ამბულატორიაში ესეც რაღაცაan ბევრი ვისაუბრეთ ამ амბულატორიაში არადა ყვასაღის ქირურგი ვარ და არაუშავს ამბულატორიაშიც კეთდება ფესვის წვერვალის რეზექცია მაგალითად როდესაც ფესვზე დიდი ქისტური გრანულომა არის ის ამოიკვეთება დაბჟენდა იბჟინება ესკვილი და აუცილებლად შერჩება პაციენტს თქვენ კიდევ ერთი ნაწილი ხო გვაქვს ასაუბრო და ის რომ არტო თქვენ ყბა სახის ქირურგია დაგითმობთ იმიტომ რომ ესეთი კითხები ძალიან მნიშვნელოვანია ყველა კვლევა რაც შესაძლებელია დაჭirdეს ყბა სახის ქირურგი თქვენ შეგიძლიათ ადგილობრივად შეისრულოთ თქვენ კლინიკაში რომ შესაბამისად ყველა სერვისი არის ხელმისაწვდომი ასე ვთქვათ თავის ამბულატორიიდან, თავის კომპიუტერით, MRI-ით, რენტგენოლოგიური გამოკვლევებით, ექოსკოპიური გამოკვლევებით, ზოგან გამონჩჩაა ბოდიში ეს კვლევა, ექოსკოპიური მონოცემები ძალიან დიდ ინფორმაციას გვაძლევს, როგორც სანერцоვჭირკლებსები, ქსოვილებზე და გამორჩა წეღან ექოსკოპიური პლევაც ძალიან საციროა. ხო, რა თქმა უნდა, როდესაც ადამიანები მიდის თიქირურგიულ ჩარევაზე, მნიშვნელოვანია იყოს ყველა რადიოლოგიური თუ აუცილებელია, როგორც კლინიკური, ასევე რენტგენოლოგიური ლაბორატორიული კვლევები. ძალიან კარგი. მაშინ თქვენ საყვარელო ქირურგიასთან ერთად მე ჩვენ მეს შემდეგ ჩართავში დაუბრუნდებით, ეხასულ რამები მეწუთით, სარეკლამო გოლზე ისევე უნდა დაუბრუნდეთ.